ქუთაისის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისში არასამთავრობო ორგანიზაციების საკოორდინაციო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე წინათვეში განხორციელებული აქტივობები შეაჯამეს და სამომავლო გეგმებიც დასახეს. მსგავსი ტიპის შეხვედრები თვეში ერთხელ იმართება, რა დროსაც არასამთავრობო სექტორი მიმდინარე პროექტების შესახებ ინფორმაციას მედიის წარმომადგენლებს აწვდის. სადაც ქუთაისის ფილიალმა აღნიშნულ პერიოდში დაასრულა პროექტი ჩვენი ქალაქშვილები ვართ აუკედონოს გადაეგზავნეს შესაბამისი საბოლოო ანგარიში. ასევე გარკვეულწილად ჩვენი ლისტიდან დავიწყეთ ორი ახალი პროექტის განხორციელება. ერთი არის ვიზდარისთვის ირჩევ და მეორე ჩემი ყმა პარლამენტში. ჩვენ ყოველთვის დიდი ინტერესით უსმენთ იმ მიმდინარე პროექტებს, რომელიც ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ და მათ შორის ჩვენ ძალიან დიდ როლს თამაშობთ და მონაწილეობთ იმ პროგრამებში, რომელიც დაკავშირებულია არალეგალი თუ ლეგალი მიგრანტების უკან დაბრუნების და მათ მხარდაჭერას.